ბრიტანული საზოგადოებრივი მაუწყებლის ორგანიზებით თბილისში დღეს დებატები იმართება. თავისუფალ თეატრში BBC-ს რადიოგადაცემამ სოფლიო კითხვების ჩაწერა მიმდინარეობს. დებატებში მონაწილეობა ნებისმიერ მსურველს შეეძლო. დისკუსიაში მონაწილეობს დეპუტატი ქართული ოცნებიდან მარია მალაშკი და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი თინა ბოკუჩავა. ისინი აუდიტორიის მიერ დასმულ კითხვებს პასუხობენ. როგორც მოამბესთან საუბარში გადაცემის წამყვანი ანუ ანანდი ამბობს, ის ელოდება რომ აუდიტორია დასვამს კითხვებს რუსეთთან ურთიერთობების შესახებ, ეკონომიკურ საკითხებზე, სოციალურ თემებზე. სოფლიო კითხვების პროდიუსერი ჰელენ ტოუნერი კი აცხადებს, რომ გადაცემის ჩაწერა საქართველოში გადაწყდა, რადგანაც ახლა ქვეყნისთვის საინტერესო მომენტი დგას, როდესაც საქართველო ელოდება პასუხს ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ. So the idea of ჩვენი გადაცემის მთავარი იდეა იმაში მდგომარეობს, რომ ხდება წამყვანი პოლიტიკოსების და აკადემიკოსების ერთად შეკრება. კონკრეტულ ქვეყანაში და ისინი არიან საზოგადოების აუდიტორიის წინაშე. სწორედ აუდიტორია სვამს შეკითხვებს. ამჯერად თბილისში თავისუფალ თეატრში ვიკრიბებით. ჩვენს გადაცემას მთელს მსოფლიოში უსმენენ. ჩვენ გვყავს კვირაში 380 მილიონზე მეტი მსმენელი. ეს ძალიან დიდი აუდიტორიაა. ჩვენ გვისმენენ აფრიკაში, ინდოეთში, ამერიკაში. ჩვენი გადაცემა მისცემს მათ საშუალებას შეიტყონ თუ რაზე ფიქრობენ ადამიანები საქართველოში და რაზე სურთ პოლიტიკოსებთან საუბარი. ჩემი აზრით, ქართველებისთვის საინტერესო იქნება ეს გადაცემა, რადგან ჩვენ სტუმრად გვეყოლება მართველი პარტიის და ოპოზიციის წარმომადგენელი პარლამენტარები და მოქალაქეებს ექნებათ მათთვის კითხვების დასმის შესაძლებლობა. საჯარო დებატების გამართვა ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც რეგიონში ხდება. საქართველო ახლა უმკლავდება ბევრ ისეთ საკითხს, რომელიც ბევრ ქვეყანას აწუხებს. როგორ უნდა დაიცვა უსაფრთხოება? როგორ საგარეო პოლიტიკას უნდა მიყვე, როგორ იცვლება მსოფლიო ალიანსები და სად არის თქვენი ადგილი.